საინტერესო ამბები გულდება გალტენ ტაგარტის მიმოხილვისგან გიორგი გითმობ ეთერს. მინდა გასწრებს ანონს, პატარა შესავალსაც გავაკეთებ 2017 წლის საქართველოს ეკონომიკური ზრდის დაზუსტებული მაჩვენებლებით წელს საქართველოს ეკონომიკა არის 5%-ით გაზრდილი, მან ჯამში 38 მილიარდი ლარი შეადგინა, ეს 15 მილიარდ 200 მილიონი დოლარია. ეკონომიკის სექტორების მიხედვით ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა 11.2%. ალბათ ვიცით რომ მიმართულებით სასტუმროების და დარეიდერებული რესტორნების მიმართულებით არის, რომელსაც შესაბამისი უნებლობის სამსახური დაერია. მთავარია ეს ყველაფერი მავნებლობაში არ გადაგივიდეთ, მეგობრებო. ეკონომიკა შემცირდა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ამაზეც ვისაუბრეთ, თუმცა დაზუსტდა სტატისტიკა 2.7%-ია საუბარი და შინამეურნეობების მიერ პროდუქციის გადამუშავება ანალოგიურად 2.7%. ერთადერთი რაც შემიძლია დავამატო ანონს გახლავთ ის, რომ თუ მიყოლებით კვირიდან კვირამდე ჩვენთან ერთად კვლავ არის ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი, ეს ნიშნავს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ხდება, ახლა იგი თავის მიმდინარე ამბებს მოწყდა წამყვან საინვესტიციო ბანკში და თავის ტრადიციულ სამშაბათს ატარებს თანაწამყვანის სტატუსად საქმიან დილაში და ეს ნიშნავს, რომ სასაუბრო მართლა ბევრი გვაქვს. მე მას მივესალმები კიდევ ერთხელ ქალბატონებო და ბატონებო, ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი ჩვენთან ერთად. ევა, დილო მშვიდობის. მოგესალმებით. დაზუსტდა არის გვეშველა, გვაქვს პლუსები და მინუსები. ერთი მინიშნება გავაკეთე და ერთადერთი იყო მგონი გალტენ ტაგარტი, რომელიც 5%-იანს არ გადადიოდა და სხვა ყველა დანარჩენი სულიდაა პროგრესი. გიორგისაც ალბათ ახსოვს 2016 წელსაც იგივე მდგომარეობა იყო, როდესაც მეოთხე კვარტალში წინასწარი მონაცემებით ხედავდით, რომ მშენებლობაში იყო კლება, იგივე მოხდა 2017 წელსაც მშენებლობაში იყო კლება და ძირითადად ეს გადაფასება ეკონომიკურ ზრდაში მეოთხე კვარტლის ხარჯზე მოხდა, ყველაზე დიდი წონა აქვს ზოგადად წლიურ ზრდაში და წინასწარი მონაცემები 4.7%-იანი ზრდა მეოთხე კვარტალში დაკორექტდა 5.4% და ჯამურად 5% შეადგინა. ანუ ეს რასაც ხედავთ. ევა, თუ სწორად მიგიხდი, შესავლიდან გამომდინარე, მშენებლობის თემა მაინც გადამწყვეტი იყო, ხო? ანუ აი როგორც ვახსენე, 2017 წელსაც მეოთხე კვარტალში წინასწარი მონაცემებით დღეს ბრუნვებში იყო კლება და საბოლოო ციფრი მეოთხე კვარტალში მშენებლობა 9.3%-ით გაიზარდა. და ეს მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ ხედავთ ახლა ინვესტიციების აქტივობა, ანუ ყველაფერი იყო მზარდი და ჩვენ მოველოდით, რომ ეს დაკორექტირდებოდა. ერთადერთი იყო ამ სტუდიაში მათ შორის პროგნოზებიდან, რომელიც ჩვენ გამოგვიცხადებია, თქვა ვიღაც ავტორობით, ან თავად სტუმრებს ვთქვამთ და გალტენ ტაგარტი ზუსტად 5%-იანი ეკონომიკური ზრდა დასვა წინასწარ. გალტის პროგნოზებში რაც მომწონს ისევ პირფერობა არ მახასიათებს მით უმეტეს პარტნიორების მიმართ არის ის, რომ არათუ პირუთმილად მიყვებიან თავიანთ პროგნოზებს, ეს გადახედვა რაც სხვა უფრო სარეიტინგო კომპანიებს ახასიათებთ, როგორც წესი ჩვენ ამ შემთხვევაში გალტენ ტაგარტს ნაკლებად აქვს. ანუ ჩვენც გადავხედავთ ხოლმე პერიოდულად, ანუ თუ ხედავთ მნიშვნელოვან, ჩვენ ეს ბოლო გადახედვა მოვახდენეთ ნოემბერში, ანუ 4.9%-იანი ზრდა რო იყო დაახლოებით 8 თვეში, თუმცა მერე შემდგომ ჩამოიწია ცოტა ზრდა, ნოემბერში ჩვენ 4.7%-დან გავზარდეთ 5%-მდე და სხვებმა პირიქით გააკეთეს, ახლა რასაც უყურებდი, დაუახლოვეს წინასწარ მაჩვენებლებს და ამიტომ. კარგი, ევა, მოდი გადავიდეთ ჩვენი აუთლუკის სხვა მნიშვნელოვან პარამეტრებზე. როგორც აღნიშნეთ, დაზუსტდა, ანუ ჩვენ გვაქვს პრინციპში 2017-ის სურათი. რა არის გალტის გადმოსახედიდან აღნიშვნის ღირსი? როგორც პოზიტიური, ასევე უარყოფითი და რაზე უნდა გამახვილდეს ყურადღება ანალიზის კეთებისას და რაც გაძლევთ დაზუსტებული მონაცემები. მე მესმის, რომ ძირითადად ჯამში საერთო სურათი დიდად არ გადაიხედება თქვენი ანალიტიკისთვის, მაგრამ ჯამში რაც გვაძლევს დაზუსტებული 2017-2018-ის გნებავს დაგეგმვისას ან პროგნოზირებისას. 2017 წლის მონაცემებს გამოვყოფდი, რომ თვის ბოლოს ისე ველოდები ჩვენ საგადახდელო ბალანსს და მთლიანში და პროდუქტს
დანახარჯების მიხედვით. ანუ ჩვენი ამ ეტაპზე რაც შეფასება გვაქვს 2017 წელს ანუ ყველაზე დიდი წილის დაში შეიტანა წმინდა ექსპორტი, ანუ ექსპორტი იმდენად გაიზარდა ძირითადად როგორც საქონლის ისე მომსახურების, ეს საქართველოს ანუ უახლეს ისტორიაში მეორედ მოხდა 2013 წლის მერე, მაშინ ანუ მას თავისი მიზეზები ქონა, რუსეთის ბაზარი რო გაიხსნა, ეს იყო განმაპირობებელი და ანუ წელს ანუ 2017 წელს პირველად დავინახეთ რომ საგარეო მოთხოვნა ანუ როგორც საქართველოში წარმოებულ პროდუქციაზე ასევე ჩვენ მომსახურებაზე მნიშვნელოვნად მოიმატა. ანუ 29 დაახლოებით 30%-ის პარაგებში იყო როგორც საქონლის ექსპორტის, ასევე ტურისტული შემოსავლების ზრდა. აქვე გამოვყოფდი აი ეს ინვესტიციების მოცულობას, რაზეც წინა ორშაბათს ვისაუბრეთ. მნიშვნელოვანი ინვესტიციები შემოვიდა და ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ცალსახად, რომ ეს მოგების გადასახადის ეს ტონური მოდელი წარმატებული გამოდგა. პრინციპში ხა ეს ციფრებში ისედაც ჩანს. მე გეტყვი, რაზე არის გასამახვილებელი ყურადღება? Ну, უფრო ხილული არის სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით ევა. 2.7%-იანი კლება. ანალოგიური არის კიდე იყო შინამეურნეობები, ხო? თუ ვსწრები თუ? კი, მაგრამ მაგაზე აქცენტირება ამ შემთხვევაში იყო ყოველ ჩემს შესავალში. რას ნიშნავს სოფლის მეურნეობაში მუდმივი კლება და ამ შემთხვევაში არსებობს თუ არა რაიმე ტიპის რეკომენდაცია თქვენი მხრიდან, რაზე შეიძლება აქცენტირება იმის ფონზე, რომ 2017 არ იყო პირველი წელიწადი, როცა სახელმწიფომ დაიწყო სუბსიდირების შემცირება და შეკვეცა ხშირ შემთხვევაში მინდა გითხრა პროგრამების თვალსაზრისით დრამატულიც კი ამ მიმართულებით, მაგრამ ფაქტია, რომ სოფლის მეურნეობა როგორც ინდიკატორი ამ შემთხვევაში უარყოფითი რჩება. ანუ კი ჩვენ რასაც უყურებთ, ანუ მნიშვნელოვანი ღონისძიებები იყო მთავრობის მხრიდან სოფლის მეურნეობის მხარდასაჭერად და მიუხედავად ამისა დარგი მუდმივად კლებულობს. შარშანდელ პერიოდთან მიმართებაში გამოვყოფდი ფაროსანას, ანუ თუ გახსოვთ თხილის ექსპორტის ციფრებში თითქმის განახლებებული იყო. კი, ეს იყო მთავარი მიზეზი. თუმცა, ეხლა ჩვენ რასაც უყურებთ, ანუ ის მზარდი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, რომელიც გვაქვს მაგალითად ევროკავშირთან, ჩინეთთან, ეხლა წელს რაც ამოქმედა, ანუ სტიმულს უნდა აძლევდეს სოფლის მეურნეობაში ინვესტირებას, თუმცა ანუ როგორც ხედავთ, ანუ დარგი არის არაპროდუქტიული და ანუ განაპირობა მინუს ნიშანი ამ შემთხვევაში ზრდის ნაწილში იმანაც, რომ რამდენიმე წლის წინ დიდი იყო მოცულობა პროექტების, რომელიც სახელმწიფოს თუ ფონდების მხრიდან იყო ამ დარგში განხორციელებული თუ ჩართული. რეალურად რაღაც ბაზას ვადარებთ, ხო, წინა პერიოდებთან შედარებით. ეს ხომ არ იყო ერთ-ერთი ფაქტორი. ამის ზუსტი შეფასება არ გვაქვს ჩვენს გაკეთებული, თუმცა ეხლა ამას ანუ წინა წლებშიც რო უყურებ, ანუ ბაზა ყოველთვის დაბალი იყო ხოლმე და იმასთან მიმართებაში არის შემცირებული. ზუსტი შეფასება ეხლა მთავრობის პროექტების გავლენის სოფლის მეურნეობაზე ჩვენ პირადად არ გვაქვს გაკეთებული. ანუ რასაც გამოვყოფთ ეხლა შენ რაც მითხარი, რომ რა არის პრობლემები და რას უნდა უყუროთ. ამ შემთხვევაში ხა მე ვფიქრობ, რომ ის გეგმა რაც არის დაანონსებული მთავრობის მხრიდან, ანუ უყურებ როგორც პოზიტიურ გეგმას ქვეყნის განვითარებისათვის და ეკონომიკის შემდგომი გაჯანსაღებისა და დივერსიფიცირებისათვის. ერთადერთი ანუ ჩემი მხრიდან ესე ვაფასებ, რომ საფრთხე არის ეს რეფორმების განხორციელების ტემპები, რომ შენელდეს. ანუ ეს ყველაფერი ანუ ჩვენი წლევანდელი წლის ეკონომიკური პროგნოზით და მომდევნო წლებიც ანუ დამოკიდებულია მეტწილად აი ამ გეგმის განხორციელებაზე. ამ ეტაპზე რასაც უყურებთ, აქტიურად მიმდინარეობს და შარშან რაც ვნახეთ, კაპიტალური ხარჯები ბიუჯეტის მნიშვნელოვნად გაიზარდა დაახლოებით 45%-იანიც დაიყო, 1 მილიარდი დოლარით მეტი დაიხარჯა 2016 წელთან შედარებით და ვფიქრობ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ამ გეგმის განხორციელება მოხდეს დროულად. კიდე რასაც უნდა უყუროთ არის ბიუჯეტის დეფიციტი, ანუ მთავრობამ იმის გამო, რომ აი ამ გეგმის პუნქტიან გეგმის ფარგლებში აჩქარებს კაპიტალურ პროექტებს, აგრეთვე ვალდებულება იყო, რომ მიმდინარე ხარჯები შეეკვეცა, რომ ქვეყნის დეფიციტი, ბიუჯეტის დეფიციტი შემცირდეს ეტაპობრივად მინაშეთა პროდუქტის 3%-ამდე. აი ეს არის შეთანხმება და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ანუ ჩვენ მუდმივად ვაკურდებით მიმდინარე ხარჯების დინამიკას და რა ხდება და როგორ ხდება თვიურ ჭრილში. ბიოპის, რომელსაც თვის ბოლოს, ხო, ეხლა ერთ კვირაში დაახლოებით ველით, რაიმე დრამატულ სურათელი ბიოპიდან გამომდინარე. ჩვენ ველით, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ერთნიშნ ამაჩვენებელზე შენარჩუნდება წელს. ანუ შარშან
ან 2016 წელს იყო დაახლოებით 12.8% იყო მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. 9 თვეში გვაქვს ჩვენ ოფიციალური მონაცემი, რომ 2017 წელს შემცირდა ის 7.1%-მდე და წლიურად ახლა ჩვენი პროგნოზი არის დაახლოებით 8.6% უნდა იყოს შაშანდელი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი და წელსაც ოდნავ გაუმჯობესებას ველოდებით. ევა, თავრობის 4 პუნქტიანი გეგმის ფონზე. ამ შემთხვევაში რეკომენდაციები ჩვენი მხრიდან ასე გამოიყურება. რეფორმების ტემპის დაჩქარება, ანუ მოდი ესე ვთქვათ, არ შენელება და პირიქით ამ შემთხვევაში უფრო აზარტში შესვლა, მოდები ესე ვიტყვი. ბიუჯეტის დეფიციტის კონტროლი, ამ შემთხვევაში და ხარჯების შემცირების შემდგომი ზრუნვა, გაწერილი გეგმის და გრაფიკის მიხედვით, მათ შორის რაც არის სავალუტო ფონდთან შეთანხმებული მემოს მიხედვით, კაპიტალური დანახარჯი კარგია, ეს 45%-იანი ზრდა, რაც რეალურად ინფრასტრუქტურულ პროექტებში და სხვადასხვა მიმართულებებით წავიდა, თუმცა ალბათ აქაც მეტი ეფექტურობა არ იქნებოდა ურიგო. მეგონი ეს არის? კი, ეს არის. ამის ფონზე ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მონაცემები საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიებისგან. რაზეც წინა კვირაში ვისაუბრეთ, აქ მოხდა ჩვენთან. ვისაუბრეთ, მაგრამ ამის გარდა არის კიდევ ევროკავშირის თემა, ევროკავშირის დახმარება, რომელზეც მინდა შენ განსაკუთრებულად აღნიშნო, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლო დროს რასაც უყურებთ, ამ ძალიან ბევრი ნიუსები იდება, მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გამოყო დამატებითი დახმარება საქართველოსთვის დაახლოებით $100 მილიონ-ზე მეტი და ახლა დაანონსდა წინა კვირაში, რომ ევროკავშირი აპირებს 4.4 მილიარდი ევროს ინვესტირებას. ეს external investment ეს სამწლიანი პროექტის პარალელებშია თუ არ ვსწრები, რომელიც წამოვა საქართველოსთან მხოლოდ. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხა ეს თანხა, ანუ ქართული ეკონომიკისთვის რო შევადაროთ ჩვენი ეკონომიკის ზომა საკმაოდ მნიშვნელოვანია და ის დარგები რაც არის ჩამოწერილი, ანუ რაც შეირჩა პირველ ეტაპზე. გრადი ენერგეტიკა, მიკრო და მცირე საშუალო მეწარმეობა, სოფლის მეურნეობა, გრადი ქალაქები და დიჯიტალიზაცია, ანუ ამ შემთხვევაში არის საუბარი იქნებ გვეღირს სრული ინტერნეტიზაცია, თუმცა მე მგონი დღეს სალომე მეცხვარიშვილი ამ თემაზე საქმის კურსში ჩაგაყენებ ჩუა დღეს. კი, აი ნამდვილად პოზიტიურია, თქვათ ეს დახმარებების მზარდი ტენდენცია და კიდე რასაც დავამატებდი წინა კვირაში, ეს არის საგარეო ვაჭრობა, ანუ რასაც უყურებთ, ეს ტენდენციები და ეს გაზრდილი საგარეო მოთხოვნა შენარჩუნებულია 2018 წელსაც, იანვარშიც მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა ექსპორტში დაახლოებით 26% და თებერვალშიც 25%-იანი ზრდა იყო. აქაც ან ძირითადი საექსპორტო საქონელი ხა თვითონ ექსპორტის დივერსიფიცირება არ არის მნიშვნელოვნად შეცვლილი, ესე იგი რაც არის ძირითადი საქონელი, ის იზრდება მაღალი ტემპებით. ეს არის სპილენძი, ავტომობილები, ანუ ეს უკავშირდება იმას, რომ აზერბაიჯანში ეკონომიკური მდგომარეობა დასტაბილურდა, ღვინო, სასუქები, მედიკამენტები შემცირება გვაქვს ხა თებერვალში, მხოლოდ ფეროშენადნობებში, რაც წინა თვეში მზარდი იყო. ეს ყოველთვიური ცვალებადობა დამახასიათებელია. იმპორტზე გამოვყოფდი, რომ იანვარში ქონა ძალიან მაღალი ზრდა იმპორტში, დაახლოებით 19% იყო და შენელდა იმპორტის სისტემები დაახლოებით 8.7%-მდე და აქაც ძირითადად იმპორტის დაზე მოქმედებს სოფლიო ბაზარზე ფასების და ნავთობის იმპორტია. კი, მარაგები ამოიწურა და მაგის გამოხდება და ავტომობილების იმპორტის დასაც ზრდაც არის, ანუ რაც როგორც ადგილობრივი მოთხოვნისგანაც მომდინარეობს და იმის გამოც რომ მნიშვნელოვანი ნაწილი რეექსპორტზე გადის და რო შევხედოთ, ანუ ჯამურად ექსპორტის მაღალი ზრდის ტემპის ხარჯზე სავაჭრო დეფიციტი არ გვაქვს მნიშვნელოვნად გაუარესებული, მხოლოდ 1.5%-ით გაიზარდა. ანუ ამ ეტაპზეც, ანუ საგარეო შემოსავლების და ანუ ჩვენ რა ხარჯებიც გვაქვს უცხოურ ვალუტაში, რო შევხედოთ, ანუ ბალანსი არის დაცული და ანუ კურსზე, ლარის კურსზე გავლენა აქედან, ანუ ჯერ რასაც უყურებთ, არ მომდინარეობს და ხედავთ კიდევაც შედეგს, რომ ლარი დასტაბილურებულია და 4-ის ნიშნულზე. რემიტენსები და რუსეთის წელისკლება, ტურიზმის თემა ჩვენ შეგნით და ახლა აქ მაგალითად რაც იანვარში, თებერვალში გამოიკვეთა, ევროკავშირის მიმართულებით არის გაზრდილი კიდე ექსპორტი, შარშან გახსოვს ალბათ, რომ 23%-მდე ჩამოვიდა წილი და ახლა მაგალითად თებერვალში უკვე 30%-ს გადააჭერბა. ანუ დაბალი ბაზაც არის და მეორეც არის, რომ ანუ საქონელი, ახლა რასაც უყურებ
კიდე გაზრდილი არის მნიშვნელოვნად ნავთობის ექსპორტი საქართველოდან და ძირითადად ეს მიემართება ხოლმე ევროკავშირში ბულგარეთი, რუმინეთი. აი რა წარმონაქმნია ვერაფერს ვერ იმაშკენებ, ვერ ავხსენი. გვაქვს ნავთობის რაღაც ნაწილი ზოგი შეიძლება რეექსპორტია და მიემართება ძირითადად ევროკავშირისკენ. წაიღეთ რაც აქვს ყველაფერი. ოღონდ ეს მოხდეს. მადლობა ევა ბოჭორიშვილი რჩება ჩვენთან ერთად ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ისი მშობლიური ოფისიდან არის ჩართვა მსოფლიოში ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ურთიერთობების შემდეგი ეტაპის გამოცნობას ცდილობენ, მით უმეტეს ბოლტონის დანიშვნის ფონზე, დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებას და საპასუხო ჩინეთისგან 128 პროდუქტზე სანქციების დაწესების ფონზე. ამ კვირაშიც რაღაცა სტენდბაი რეჟიმია, ეგრეთ წოდებული მოლოდინის რეჟიმში არის ბირჟები. ტრამპს ახასიათებს ამ რეჟიმში ამყოფოს პროგნოზების და შესაბამისი ინდექსებიც. მიმდინარე კვირა შედარებით მოკლე იქნება. ვნახოთ, როგორ რეაგირებენ ბირჟები ამერიკული დღესასწაულების გათვალისწინებით პარასკევის დასვენების დღის მოლოდინში. მაშინ როცა მეც ანა ლაპიაშვილიც, ევა ბოჭორიშვილიც ვიშრომებთ, ამერიკა პარასკევს ძელი უიკენდისთვის ემზადება, მაგრამ იშრომებს გოგა მელიქიძეც, რომელიც მომავალი კვირისთვისაც გაამზადებს შესაბამის ანალიტიკას. იგი მზად არის უკვე გალტენდაგარტის სათავო ოფისიდან, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, საინვესტიციო ბანკისა ჩაგვერთოს და გვითხრას რა ხდება მსოფლიოში, გოგა დილამშვიდობის და წარმატებულ ეთერს გისურვებ. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. საკმაოდ რთული კვირა იყო საფონდო ბაზრებისთვის და ფინანსური ბაზრებისთვის გასული კვირა. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო რამოდენიმე თვე ესეთი რთული კვირა საფონდო ბაზრებს არ ახსოვთ. დავიწყებ ამერიკით, იმიტომ რომ ამერიკაში ვითარდება როგორც ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები, რაც მე ეკონომიკას ახდენს სხვა განვითარება და განვითარებულ ეკონომიკებზე. გასულ კვირის განმავლობაში საფონდო ინდექსები მნიშვნელოვნად შემცირდნენ ფასში. ძირითადი ამერიკული საფონდო ინდექსები, როგორც Dow Jones ინდექსი, S&P 500, ისე NASDAQ-ი, საშუალო Dow და S&P 500 შემცირდნენ სადღაც 2.5%-ით, 3%-ით, ხოლო ყველაზე მეტად შემცირდა NASDAQ კომპოზიტი, სადღაც 5%-ზე მეტით, 5.6%-ით და ვიტყვით ძირითად გამოწვევ მიზეზებს, რამაც განაპირობა ამერიკაში ესეთი აღალი ვარდნები საფონდო ინდექსები. შეიძლება ითქვას, რომ 3 ძირითადი მიზეზია. პირველი ეს არის გასულ კვირის დასაწყისში, ესე ვთქვათ, Facebook-თან დაკავშირებული სკანდალი, იქ კლიენტების მონაცემების დაცვასთან დაკავშირებით, რამაც ჩაიცრია Facebook-ის აქციები, ამას ეგრევე მოახდინა სხვა ტექნოლოგიური აქციები და შემდეგ ეს თელ ინდექს გადაედო. ბუნებრივია ტექნოლოგიური აქციების შემცირებამ გამოიწვია, ვთქვათ, NASDAQ-ის შემცირება და შემდეგ ტექნოლოგიური კომპანიების აქციები შედიან S&P 500-ში და გამოიწვია S&P 500-ის შემცირებას და ზოგადად საფონდო ინდექსებს დააწვა. მეორე მთავარი მიზეზი, რამაც უფრო გლობალურ მიზეზად ხდება, ზოგადად საფონდო ინდექსების გამოწვევად იქცა, ეს არის ტარიფების და ტრამპის გადაწყვეტილების მიხედვით, იგი 25%-ით ზრდის ტარიფებს სხვადასხვა მიმართულებით ლითონზე და ალუმინზე და კონკრეტულ ეკონომიკებს არჩევს. ამ შემთხვევაში იყო ჩინეთი 60 მილიონი დოლარის, ესე ვთქვათ, იმპორტის სხვადასხვა იმპორტის, ესე ვთქვათ, სასაქონლო მასალებზე გაუზარდა ჩინეთს ტრამპმა იმპორტის ტარიფები. ამაზე ჩინეთმაც უპასუხა, ამაზე უნდა მოგვიანებით მოვყვები. რეალურად მეორე მიზეზი იყო, ესე ვთქვათ, იმპორტის ტარიფების და მესამე მიზეზი იყო ფედის მნიშვნელოვანი მიზეზი იყო ფედის მიერ, ესე ვთქვათ, მინიმალური საპროცენტო განაკვეთის და ფედმა გაზარდა საპროცენტო განაკვეთი 25 ბიუსით, ანუ 0.25%-ით, 1.5%-დან 1.75%-მდე, თუმცა ასე ვთქვათ, ფედის ადმინისტრაცია იმასაც იძახის, რომ ეს ვერ იქნება ეკონომიკის მნიშვნელოვნად შემაფერხებელი მიზეზი, იმიტომ რომ ამერიკაში უმუშევრობა ძალიან შემცირებულია, ამავდროულად ამერიკული ფისკალური პოლიტიკის მიხედვით ამერიკა გეგმავს 1.2 ტრილიონზე მეტი დახარჯოს ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის, ასე რომ ფედი ამბობს, რომ ასე ვთქვათ, მონეტარული პოლიტიკის ოდნავი გამკაცრება ამერიკის ეკონომიკის დას ვერ დააწყვება მნიშვნელოვნად, თუმცა დაიჭერს ინფლაციურ ფონს თუ ასეთი შეიქმნება ამერიკაში. რეალურად შეიძლება ითქვას, ეს სამი მიზეზი იყო, რამაც განაპირობა ინდექსებზე მნიშვნელოვანი დაწოლა და ესე ვთქვათ, ინდექსების შემცირება გავრცელდა მე დანარჩენ მსოფლიოზე. სანამ ევროზონაზე გადავალ ერთ-ერთი ვიტყვი ნავთობზე, ნავთობის ფასის მნიშვნელოვანი გადავინახეთ გასული კვირის მანძილზე, სადაც 5%-ზე მეტით გაიზარდა და ზოგადად წლის დასაწყისიდან დღემდე ნავთობის ფასი გაზრდილია სადღაც 8%-ზე მეტით. შეიძლება ითქვას, რომ გასულ კვირას ნავთობი და ოქრო ეს იყო ორი, ესე ვთქვათ, აქტივის კლასის, თუ შეიძლება ითქვას ორი, ესე ვთქვათ, სასაქონლო მასალა, commodity, რაც გაიზარდა გასული კვირის მანძილზე. ოქროს
უფრო დამოსავალნელი იყო, იმიტომ რომ როგორც კი ამერიკაში ბევრჯერ მithქვიეს ჩემ წინამორბედებში, ნავთობის ფასი იზრდება, ინდექსები იზრდება, განსაკუთრებით S&P 500, როგორც წესი, ოქროს ფასი სარკისებრი ვითარდება, გასულ კვირას S&P 500 შემცირდა, შესაბამისად ოქროს ფასი გაიზარდა 2.5%, წლის დასაწყისთან დღემდე ზრდა არის 3.5%. ოქროსი. ზოგადად შემიძლია თქვა, რომ ამერიკული ინდექსები ამ წლის განმავლობაში ერთგზის უკვე ვთქვათ შევიდნენ ნეგატიურ ტერიტორიაში თავიანთი წლის განმავლობაში, ესე ვთქვათ, ზრდის. მე გამოსწორდა მათი პერფორმანსი, ანუ კორექცია იყო დადებითი, ხოლო გასული კვირის ვარდნებმა ამერიკის ძირითადი საფონდო ინდექსები Dow Jones-ი და S&P 500 გადაიყვანა უარყოფით გზაზე დაახლოებით 1.9%. ისინი წლის დასაწყისთან დღემდე უარყოფით გზას აჩვენებენ, ხოლო NASDAQ-ია ისევ დადებით გზაში დაახლოებით 1.2%, მიუხედავად მაღალი ვარდნისა გასული კვირის მანძილზე. გადავალ ევროზონაშიც იგივე ტენდენცია დავინახეთ, ძირითადი ევროპული ინდექსები STOXX 600, DAX 30, CAC 40, FTSE 100, FTSE 250, ანუ ბრიტანული ინდექსებიც, გერმანული ინდექსიც, ფრანგული ინდექსიც და ევროზონის ესე ვთქვათ საშუალო ყველაზე მსხვილი ინდექსი STOXX 600 ყველანი შემცირდნენ ფასში. ევროზონაში იმ ხელშემცირებები არ იყო, რაც ამერიკაში, თუმცა წლის დასაწყისთან დღემდე ევროზონა უფრო შემცირებულია, ვიდრე ამერიკა. ამერიკა თუ არის შემცირებული 2%-მდე, ევროზონა შემცირებული 4%-მდე წლის დასაწყისთან დღემდე. თავარი განპირობებელი მიზეზი იყო ტრამპის ესე ვთქვათ ტარიფების და, იმიტომ რომ როგორც ეკონომისტები აცხადებენ და საკმაოდ სწორად, რომ ტრამპის დრის ასპექტში არის ის ეკონომიკები, რომლებთანაც ამერიკას აქვს ყველაზე ესეთი უარყოფითი სავაჭრო ბალანსი, იმიტომაც აირჩია მან ჩინეთი, ჩინეთთან ყველაზე მეტი უარყოფითი სავაჭრო ბალანსი აქვს, თუმცა ევროზონაში გერმანია არის ის ეკონომიკა, რომელთანაც ამერიკას ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი სავაჭრო ესე ვთქვათ დადებითი ბალანსი აქვს. გერმანიის ეკონომიკა მნიშვნელოვანი ექსპორტიორია ამერიკის ეკონომიკაში, შესაბამისად DAX 30-ზე ყველაზე მეტი ეფექტი დავინახეთ, იმიტომაც იყო DAX 26, DAX 30 შემცირდა გასული კვირის მანძილზე, და ეკონომისტები ელოდებიან, რომ ჩინეთის მერე გერმანია ევროზონაში იქნება ის მთავარი ეკონომიკა, ვისაც შეიძლება ტრამპმა დაუწესოს გარკვეული იმპორტის ესეთი კონკრეტულ იმპორტის კატეგორიებზე ზრდა ტარიფების. ასევე იძახიან ეკონომისტები საკმაოდ სწორად, რომ ასეთმა ესე ვთქვათ სატარიფო ომმა შეიძლება გამოიწვიოს მაღალი ვოლატილობა სავალუტო ბაზრებზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სავალუტო ბაზრებზე ღირებულებები, მნიშვნელოვანი ფუნდამენტალური ღირებულებები სწორედაც საგარეო ვაჭრობიდან გამომდინარეობს. ნახოთ როგორ გამომდინარეობს მოვლენები, უკვე ბრიტანული ფუნტი და ევრო და დოლართან მიმართებაში უკვე საკმაოდ მაღალი ვოლატილობა დავინახეთ გასული კვირის მანძილზე და როგორც რაც უფრო მეტად გამოვითარდება ესე ვთქვათ სატარიფო ნიუსები სოფლის მასშტაბით, მით უფრო მეტი იქნება ვოლატილობა სავალუტო ბაზრებზე. ბრიტანეთში იყო მე ასე ვთქვათ ბრიტანეთის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი გაზარდეს ბრიტანეთმა არ გაზარდა ესე ვთქვათ მინიმალური საპროცენტო განაკვეთი მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი ამას ელოდებოდა, იმიტომ რომ ბრიტანეთში მოხვედავ ესე ვთქვათ ინფლაციურ ფონს 0.5%-ზე დარჩა, თუმცა ბრიტანეთის ესე ვთქვათ ადმინისტრაციამ ეროვნული ბანკის ცენტრალური ბანკის ადმინისტრაციამ საკმაოდ კაფიოდ მიანიშნა მასეთ, რომ სამომავლო ვთქვათ მაისის მონეტარულ პოლიტიკაზე ისინი ნამდვილად მინიმალურ საპროცენტო განაკვეთს, რამე თუ მოახდინოს ვთქვათ გაზრდილი ინფლაციური ფონის მაქსიმალურად დარეგულირება. რაც შეეხება აზიას, იაპონიაში ყველაზე მეტი ვარდნები დავინახეთ ინდექსების და ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტად წლის დასაწყისთან დღემდე იაპონური ინდექსები არიან შემცირებული სადღაც 8%-მდე, მიუხედავად იმისა, იენა გამყარებულია დოლართან 7% და 112-ის ფარგლებში ივაჭრება, 105-ის ფარგლებში ივაჭრება, ინდოეთის წლის დასაწყისში ივაჭრებოდა 112 იენას ფარგლებში. ინდექსები საკმაოდ ცუდად პერფორმირებენ წლის დასაწყისთან დღემდე, მნიშვნელოვნად არიან შემცირებულები, გასული კვირის განმავლობაში შემცირდნენ და მთავარი განპირობებელი მიზეზი არის ისევე ტარიფების და ასე ვთქვათ იმპორტის ტარიფების და რასაც ტრამპი ანხორციელებს, იმიტომ რომ იაპონიის ეკონომიკასაც საკმაოდ დიდი ვაჭრობა აკავშირებს ამერიკის ეკონომიკასთან საგარეო ვაჭრობას გულისხმობუნებრივია და შესაბამისად მოლოდინი მასეთ, რომ ასე ვთქვათ იაპონიის ეკონომიკაზე მნიშვნელოვნად აისახოს ეს ტრამპის იმპორტის ტარიფების და ამის მოლოდინი საკმაოდ მაღალია, შესაბამისად ინვესტორები ბუნებრივია იწვევს ვთქვათ იაპონიის საფონდო ბაზრებზე მაღალ ვოლატილობას. რაც შეეხება ჩინეთს, ბუნებრივია ჩინეთზე დიდი ასახვანახა ესე ვთქვათ იმპორტის ტარიფების და თუ ამერიკის საფონდო ინდექსები შემცირდნენ საშუალოდ 2.5-3%-მდე, ჩინეთში სადღაც 3.4% შემცირდნენ
ჩინეთის ძირითადი ინდექსები, როგორც არის შანხაი კომპოზიტი და მეორე ყველაზე მსხვილი ინდექსი. და მოლოდი ეს ნომინალურად ორი ყველაზე მსხვილი ეკონომიკა და მათ შორის ესეთი საგარეო ვაჭრობის მიმართულებით ესეთი დაძაბულობა ბუნებრივია ორივე ეკონომიკის მიმართულებით იწვევს მნიშვნელოვან დაწყოლას განსაკუთრებით საფონდო ბაზრების მიმართულებით. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, ამერიკასთან ჩინეთის და იაპონიის და გერმანიის გარდა ვაჭრობს სხვა განვითარებადი ეკონომიკები, მაგალითად თურქეთი, რუსეთი, ტაივანი, სამხრეთ კორეა და კანადა. შესაბამისად ამ ყველა ეკონომიკებში ჩვენ დავინახეთ ინდექსების შემცირება, იმიტომ რომ მაგალითად სამხრეთ კორეა, ჩინეთის და კანადის მერე ყველაზე დიდი ესე ვთქვათ ამერიკაში ექსპორტიორია ლითონის და ალუმინის, შესაბამისად სამხრეთ კორეაშიც მაღალი ვარდნები იყო საფონდო ინდექსების და ამ განვითარებად ეკონომიკების ვალუტებშიც მაღალი ვოლატილობა დავინახეთ. საბოლოო ჯამში რო ვთქვათ, განვითარებად ეკონომიკების ინდექსი 3.9% შემცირდა და წლის დასაწყისთან დღემდე NASDAQ-ის მერე შეიძლება ითქვას ერთადერთი ინდექსია, ვინც დასინარჩუნეს 1.2%. რომ შევაჯამოთ, შეიძლება ითქვას, რომ წლის დასაწყისთან დღემდე ამერიკა ყველაზე ესე ვთქვათ ნაკლებად არის შემცირებული, NASDAQ-ი ისევ დასინარჩუნებს, შემდეგ მოდის უკვე ევროზონა, სადღაც 4%-ით არის შემცირებული წლის დასაწყისთან დღემდე და შემდეგ არის უკვე აზია, კონკრეტულად იაპონიის ეკონომიკა, რომელიც 8%-ამდეა შემცირებული წლის დასაწყისთან დღემდე. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ესე ვთქვათ ბოლო კვარტლის მანძილზე ინდექსები სამი თვის შეჯამებით უარყოფით დასაჩვენებენ, რაც განპირობებულია რეალურად სამი მიზეზის გამო. ერთი იყო თავიდან ამ დიდი კორექცია გამოიწვია, ეს იყო ინფლაციური ფონის მოლოდინი და ეს 8-9%-ით შეამცირა მსოფლიოს საფონდო ინდექსები. შემდეგ იყო ეს ტრამპის ესე ვთქვათ სატარიფო პოლიტიკა და ბოლოში რაც დააწვა ინდექსებს მნიშვნელოვნად, ეს იყო Facebook-თან დაკავშირებული Facebook-ის ესე ვთქვათ კლიენტების მონაცემებთან დაკავშირებული სკანდალი, რამაც ასე ვთქვათ გამოიწვია NASDAQ-ის მნიშვნელოვნად დაწყობა და შემცირება. მადლობა. მართლა ძალიან საინტერესო ანალიტიკისთვის დარწმუნებული ვარ, რომ ამ ანალიტიკის ძირითად ამონარიდებს თქვენ სულ მალე უკვე სრულ ვერსიას ცხადია ვიდეო ვერსიის სახით ნახავთ BMG-ზე.